Ксиа მომნებდეს და გვიყვარდეს ის საქმე, რასაც ვაკეთებ და ეს ქება გადაწება ჰობი თუ ჩვენი პროფესია, ამას უკვე მნიშვნელობა აქვს. ხო და მნიშვნელობა აქვს რეალურად. დღეს გავიცანით, მე მგონი ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი და ამ ადამიანების დამსახურებით აღმოაჩინეთ სრულიად ახალი, თუმცა რეალური საქართველო, რომელიც არის სტერეოტიპებს მიღმა, რა. კი, საინტერესო იყო ნამდვილად, მაგრამ თუ მუსიკის დაუწყეს, მოდი ვარ მუსიკი დავთვალოთ, ხო кай იქნება. აუცილებლად. ხელოვნებად ცეთ საკითხია, რა ხშირად არის ხოლმე რაღაც ლეგენდები მკვიდრება ხოლმე, რომელიც შემდეგ ამ ხელოვან ადამიანებს უწევთ მაგას დამსკვრე, იმიტომ რომ ჩემი აზრით ხელოვან ადამიანებს აქვთ თავიანთი სამყარო სტერეოტიპებს მიღმა და ეგ არის ძალიან საინტერესო და კარგი, იმიტომ რომ არ ექცევიან ამ რაღაც სტერეოტიპის ქვეშ. კი, იმიტომ უბრალოდ მე თუ მკითხავთ, სადაც ხელოვნების შექმნა რაღაც ჩარჩოების შიგნით წარმოუდგენელია და როდესაც ქმნი რაღაც ახალს, იქ უკვე შენ თვითონ აწესებ შენთვის მისაღებ ჩარჩოებს და ეგ არის ყველაზე მთავარი ხელოვნებაში და არა მარტო ხელოვნებაში, რა თქმა უნდა ზოგადად ნებისმიერ კი ადამიანისთვის ნებისმიერ პროფესიაში. დღეს ჩვენი სტუმარია სანდრო მენსონი. მოგესალმები სანდრო. სანდრო, როგორ ხარ? გამარჯობა. გამარჯობა. დაბწანი. როგორ ხარ სანდრო? კარგად თქვენ როგორ ხართ? ჩვენც კარგია. მიხარია რომ თქვენ სტუდიაში ვართ, თან გადაცემაში. ჩვენც მიხარია. ჩვენც არ. სანდრო, მოგვიყევი, ვინ ხარ და რა სუბკულტურას წარმოადგენ? მე ვარ მუსიკოსი და ფოტოგრაფი. და გოთიკური სუბკულტურის წარმომადგენელი უკვე ძალიან დიდი ხანია. ძალიან მაინტერესებს ხა თქვენ ეს გოთები, მართლა ესეთი ნიჰილისტები და ისეთები ხართ რაღაცა არა ადამიანები თუ ეს ეს სტერეოტიპია გავრცელებული საზოგადოებაში უბრალოდ? არა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცუდი სტერეოტიპი. ასაც წლების განმავლობაში ვაწინააღმდეგები და ვძელობ რომ მაქსიმალურად დავამსხვრიო და ხალხს ასე ვთქვათ სწორი კუთხით გავეცნო ეს სუბკულტურა. და ძალიან გამთხოვებინ თუ შეიძლება. მით და ანუ გამოჩვენოთ განსაკუთრებული დეპრესიულობით გოთები თუ თუ ეგ სტერეოტიპია იმის რაც წინანდ თქვი. ინდივიდუალური ყველაფერი და ანუ ესე არ არის. იცი რა არის, აი ძალიან ბევრ ადამიანს ხო აქვს რატომღაც ის წარმოდგენა რომ ძალიან ბოროტები ხარ, ცხოველებს ხორცავთ, რაღაცა ხო ესეთი თითქოს და არაადეკვატური ქცევებით გამოირჩევით. აი შენ რას ფიქრობ ამ სტერეოტიპებზე და ზოგადად აი ამ შეხედულებაზე, რაც ფართოდ არის სხვა შორის ხალხში გავრცელებული ამ ეტაპზე? ჩემი აზრით, ალბათ თავდაპირველად იმიჯიდან გამომდინარე მოდის ეს სტერეოტიპები, რაღაც მასისთვის ცოტა ახალი არის, უცხო არის, შავი ფერები ასოცირდება რაღაც სატანისტთან და მსგავს თემებთან, რაც სრული აბსურდია. და აგრეთვე არის ასეთ მოსაზრებები, რომ გოთები და განსხვავებული კულტურის წარმომადგენლები ანუ ატყავებენ ცხოველებს, არიან ჩართულები სხვადასხვა რიტუალებში და ასე შემდეგ, რაც არ არის სიმართლე. ჩვენ ძალიან გვიყვარ ცხოველები, მე პირადად სამი ძაღლი მყავს და აქტიურად ვარ ცხოველების დაცვაში ჩართული. აუ, რა მაგარია. მე საერთოდ ცხოველებს უყვებავ და ხშირად აქციებშიც ვიღებ მონაწილეობას მაქსიმალურად. აი შენი ძაღლის. აი ჩემი ერთ-ერთი მეგობარი, ჩემ მეგობარს. რა ქვია სანდრო? ჩემ მეგობარს. ჩემ მეგობარს ქვია ბუჩი. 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 ხევანთელი სტუმარი. გამარჯობა. ვარელია. ჯაო. ეს არის ბუჩი. მოდი მოვიფერო. შენ ყავს ესეთი არაჩვეულებრივი მეგობარი, რომელიც არის ძალიან საყვარელი. და როგორი მშვიდია და როგორი ძალიან საყვარელია. რამდენი ხანია ესე ცხოველების დაცვაში ხარ აქტიურად ჩართული და რა დროს ატარებ? ალბათ ნეიჯერების ასაკიდან აქტიურად ვარ ჩართული, რაც სტარტდება აქციები, ყოველთვის ვიღებ მონაწილეობას. შეგიძლია პრინციპში გავუშვა და მე მგონი ისეთი მშვიდია, რომ თვითონ მოერგება აკაურობას. რამდენი წლის არის? ბუჩი არის 7 წლის უკვე. 7 წლის უკვე დიდი ბიჭი არის. კარგი, სანდრო, მე რა მაინტერესებს? როგორია ხალხის რეაქციები, როცა ხედავენ სწორ ბუჩაში და მაინტერესებს თუ შეიცვალა ეს რეაქციები ამ წლების განმავლობაში. ახლა უფრო მეტად არის თუ ნაკლებად თუ როგორ არის? კი, მოდი დავიწყებ იქიდან, რომ დაახლოებით 14 წლის ასაკიდან ამ სტილით დავდივარ. უბრალოდ დროთა განმავლობაში იხვეწებოდა ჩემი სტილი. რა თქმა უნდა, ადრე უფრო მძაფრი რეაქციები ჰქონდათ, მათთვის მიუღებელი იყო ჩემი ასეთი ვიზუალი, ვერ იგებდნენ რატომ ვიყავი ასეთი. და იყო ასე ვთქვათ გარკვეული აგრესია ერთმანეთში გადავაპარაკებები, რაღაც შეძახილები და ასე შემდეგ. წლების განმავლობაში თვლი რომ სუბუქად შეიცვალა რაღაცეები, ერთ-ერთი პირველი ვიყავი და რაც პირველზე ტყდება ყველაფერი ხომ მიგხსენებ. კი, ახლა შენზე გადაიარა ხო? და ასე ვთქვათ, ახლა უფრო
თვალიც მიეჩვია და შედარებით საზოგადოების ცნობიერებაც ამაყობდა ამ კუთხით. სანდრო, შენ თუ გქონია გარდა ამ ყველაფრისა რაღაც სხვა სტერეოტიპებს თუ შეჯახებ ბულხარ და რა იყო ეს სტერეოტიპები? ანუ საზოგადოებას, რა თქმა უნდა, ყველანაირი განსხვავებული ადამიანის მიღება უჭირს. Да, ეს არის ჩვენი პრობლემა და აგრეთვე განათლების პრობლემა, იმიტომ რომ მათ არ იციან ეს ადამიანი ესეთი რატომ არის, ან აფასებენ მხოლოდ ვიზუალით, რაც შეცდომა არის, არ იცნობენ მათ შინაგან სამყაროს როგორები არიან, სინამდვილეში არ არიან ბოროტები და ასე შემდეგ. Да, ეს არის დიდი პრობლემა და კომუნიკაციის პრობლემა, რა თქმა უნდა. მე და მარიამი გეთახმებით აბსოლუტურად. Да, ერთი კითხვა, აი ოჯახის წევრების რეაქცია როგორი იყო? Ანუ ძალიან წინააღმდეგობრივი იყო თუ აი მარტოდ მიიღეს შენ ეს სტილეს? ხოში მე გამიმართვა, იმიტომ რომ მაქსიმალურად ხელს მიწყობდნენ, რა თქმა უნდა, თავიდან გარკვეული კითხვის ნიშნები იყო ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა წლების განმავლობაში უკეთ გავაცანი ეს ყველაფერი და დღესდღეობით მათთვის მისაღებია ჩემი. მუსიკა რამდენად გეხმარება შინაგანი თავისუფლების მოპოვებაში და ამ შეხედულებებისგან თავის გაქცევაში, ანუ ასე ვქოთ ხალხის რეაქციების განაცხადება? ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, მე მუსიკა მეხმარება, იმიტომ რომ როდესაც სცენაზე ვდგავარ, მაქსიმალურად თავისუფლდები და ყველაზე კომფორტულად მაშინ გწევ თავს და ყველაზე კარგად მაშინ გამოვხატავ თავს. ოი, მაშინ რა შეგვისრულებთ დღეს? დღეს შეგისრულებთ მერილინ მენსონის Tainted, ოღონდ ერთი პირობით. თუ მარიამი დამეხმარება. აუცილებლად გეხმარება და დრამის არის მანდ მაგდა, ნუ პრინციპში შეგვიძლიათ რა დავიწყოთ. თქვენია სტუდია. აი, ბუჩის მეჩავი ბარებ მაშინ და მარიამ, სანდრო, იმისთვის რომ ასეთ ხიარულ ნოტაზე დაასრულეთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ხიარულ? ეს იყო ცეცხლოვანი ნოტა, მე თვითონ კითხავ. ცეცხლოვანი ნოტაზე ჩვენ მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, დროებით. დროებით. ძალიან კარგი იყო ჩვენ. სანდრო, კი ვიცოდი რომ ცეცხლი ხარ, მაგრამ აი ახლა აქ რა ენერგეტიკა დაწელდა, ეგეთი. მარიამ, ძალიან მაგარი იყო. ჩემი აზრით ძალიან კარგი დუეტი გამოყვეთ. ერთ გარშემო შევა. აი, ვერ ვიხსენებს.